Коронавирусის ახალი შემთხვევები გორში დაინფიცირებულებთან კონტაქტში მყოფი ყველაფერი იზოლირებულია. Автосакзао შემთხვევა გორის მუნიციპალიტეტში გარდაცვლილია 12 წლის მოზარდი. Авария დაიღუპა ბავშვიც. Анаписо ан 12-ის. Вар кандидати Горისა და Каспис мажоритарис. Партия თავისუფალმა საქართველომ Горისა და Каспис ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატი წარადგინა. Ყავდა მილიარდელის წარობა 8 წლის მანძილზე. Горსაც ყავდა მილიონერი დეპუტატი პარლამენტში 4 წლის მანძილზე და ჩვენ ნახეთ რომ აქედან არანაირი სარგებელი Горს არ მიუღია. Сасколо экскурсиების წესები მკაცრდება, კერძო სკოლებსა და მძღოლებს შესაძლოა დამატებითი ხარჯების გაღება მოუწიოთ.